თავისი მოყვებო ჩასადები. ვიდეოს დადებიდან ერთ კვირაში შემომეხმიანეთ, ერთი კვირის განმავლობაში. დავდებ მე ვიდეოს, ვინ მოიგო. ანუ ამისაც რომ მოიგოთ, რა უნდა გააკეთოთ? უნდა კომენტარი დაუწეროთ ამ ვიდეოს სამსიტყვიანი მაინც, რა ზოგი მაინც ერთ სიტყვას აწერს. რა მნიშვნელობა? და აი სამსიტყვიანი თუ არ ექნებოდა ვიღაცამ მოიგო და გადავათამაშებ მაშინ თავიდან. ხო? რატო? სამსიტყვიანი უნდა იყოს და იმიტომ. და აი ამ ძალიან მაგარ დანას გადავცემ. შორტ ვიდეოს, ანუ მოკლე ვიდეოს დავდებ, ყურადღება მიაქციეთ რა. თუ მოიგეთ და ერთი კვირა არ გამოშლით მოგებიდან. აი ვთქვათ, თემურ ჯალაღანია მოიგო ან რაღაცა, ხო? და ეს თემურ ჯალაღანია არ გამოჩნდა ერთი კვირა, ხო? მერე ამ დანას ვიღაცას მერე ჩემი იმითი სხვას მივცემ, იმიტომ რომ საწყობი არა მაქვს, ხო? თქვენი დანა მე შეგინახოთ. ერთ ეშმაკობას გასწავლით. მარტო ერთი კომენტარი უნდა იყოს ის პროგრამა თუ ერთი აკაუნტი ან ორი კომენტარია წაშლის ავტომატურად. ეგ ერთი. და კიდე რა უნდა ვთქვა. თუ ოჯახში ათნი ხართ, 10-ვე მხრიდან გამოიწერეთ არხი და ჩინეთში ხო ძალიან ბევრი, ანუ დიდი ოჯახები არის. ისინი ნაღდი მოიგებენ. მართალი ხარ. ხო და ამ დანას ვინც მოიგებს, მერთ მაგ.